ამერიკელი ტურისტის ხუმრობამ თვითმფრინავის ბორტზე პანიკა გამოიწვია United Airlines-ის კუთვნილ ლაინერში, რომელიც ფილადელფიიდან დომინიკელთა რესპუბლიკის მიმართულებით მიფრინავდა. ერთ-ერთმა მგზავრმა მოულოდნელად წამოიყვირა, მე ებოლას ვირუსი მაქვს აღნიშნულის გამო. თვითმფრინავის აეროპორტში დაშვების შემდეგ მგზავრები იძულებული გახდნენ 2 საათი ბორტზე გაეტარებინათ. მამაკაცი კლინიკაში გადაიყვანეს და ანალიზები აუღეს, მას შემდეგ რაც გაირკვა, რომ მას ებოლას ვირუსი არ აქვს, დანარჩენ მგზავრებს თვითმფრინავის დატოვების უფლება მისცეს. პროტი ხუმრობის ავტორს შესაძლოა დომინიკელთა რესპუბლიკის ხელისუფლებამ ბრალი წაუყენოს.